გარკვეული ხანი საქართველოს თურქეთის საზღვარზე. აი ეს იდგება რუსი მესაზღვრე ენგურზე. რუსები ეცდებიან და ერთ-ერთი ჩანაფიქრი ეგ ცხადია და ვიცით რომ ეს ასეა, ჰქონდათ რომ მათ უბრალოდ მოიძრონ ეს სისფერჩაფხუტიანების სამხედრო ნიშნები და იქ დარჩნენ დაუშვათ როგორც აფხაზეთის დაქირავებული არმია, ანუ მოხალისეები. Შეიძლება ასე გააფორმონ. Შეიძლება გააჩნია თავხედობის რა ხარის გადაწყვეტა ასეთ შემთხვევაში და პირდაპირ როგორც რუსული ჯარი, რომელიც იცავს დამოუკიდებელ სახელმწიფოს, ასე ჩათვლონ და ასე დააყენონ. Როგორც კი თუნდაც ერთი რუსი სამხედრო საქართველოს ხელისუფლების თანხმობის გარეშე აფხაზეთში შემოვა ბიჭებს, ეს საერთაშორისო სამართლის მიხედვით არის ქვეყნის ტერიტორიის ანექსია. Და ამას შეესაბამება გაეროს ქარტიის 51 მუხლი ქვეყნის უფლება თავდაცვის შესახებ. Ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ სრული უფლება გვაქვს გამოვიყენოთ ყველა ჩვენსკენ არსებული შესაძლებლობა, არა მარტო სამხედრო, არამედ პოლიტიკური, საერთაშორისო, რათა ეს შეფასდეს როგორც აგრესია, ანექსია საქართველოს ტერიტორიის და გაეცეს შესაბამისი პასუხი. იქმნება იმის რისკი, რომ საქართველოში Кипрос сценарий განვითარდეს. Я сейчас не говорю о том, как будет действовать Россия. Но мы знаем, например, что Турция признала Республику Северный Кипр. Я не хочу сказать, что и Россия тут же немедленно признает Абхазию или Южную Осетию в качестве независимых самостоятельных государств. Но такие прецеденты в международной жизни есть. ათასცხრაასსამოცდათოთხმეტი წლის 15 ივლისს თურქეთმა თურქი ეროვნების მოქალაქეთა დაცვის საბაბით კუნძულის ჩრდილოეთ ნაწილში არმია შეიყვანა. კვიპროსი ორად გაიყო. ჩრდილოეთ ნაწილში დამოუკიდებელი თურქული რესპუბლიკა გამოცხადდა, რომელიც მსოფლიოში მხოლოდ ანკარა მაღიარა. ასეთი მდგომარეობა კუნძულზე დღემდე შენარჩუნებულია. სამხედრო თვალსაზრისით, რუსეთთან პირისპირ დარჩენა კი საქართველოსთვის საკმაოდ მძიმე აღმოჩნდება. Тумца 1992 წლისგან განსხვავებით, როდესაც რუსეთის მხარდაჭერით სეპარატისტებმა დროებით საკუთარ მიზანს მიაღწიეს, დღეს საქართველოს განსხვავებულ ვითარებაშია. ქვეყნის შეიარაღებულ ძალებს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკმაო რესურსი გააჩნია. კონფლიქტური რეგიონებიდან რუსეთის გაძევების ერთ-ერთ ქმედით ბერკეტად მოსკოვზე დასავლეთის ზემოქმედებაც რჩება. Არავინ არ იომებს ჩვენთვის. Ამიტომ ჩვენი პრობლემა ჩვენ თუნდა გადავწყვიტოთ. მაგრამ ჩვენ მარტო ამ პრობლემას ვერ გადავწყვეტთ. Ამიტომ ჩვენ უნდა ისეთი მოკავშირეები გვყავდეს, რომლებთან გვაქვს საერთო ფასეულობა, რომელთა სტრატეგიული ინტერესები ემთხვევა ჩვენს ინტერესებს და მათი დახმარებით უნდა მოახერხოთ ჩვენი მიზნების მიღწევა. 2008 წლის აპრილში ბუქარესტში ნატოს სამიტია დაგეგმილი. სამიტზე საქართველოს ახალ ეტაპზე მაპზე გადასვლის შესახებ უნდა იმსჯელონ. Ორი წელია, რაც ნატო სერიოზულად უყურებს საქართველოს. აი ეს სწორედ წინსვლა ჩვენი ნატოს გზაზე, ამის მაჩვენებელია, თორე ნატოდან დაინტერესება რო არ ყოფილიყო, ეს არ მოხდებოდა. თანდათანობით ისინი ხვდებიან, რომ კავკასია მნიშვნელოვანი საინტერესო რეგიონია ნატოსთვის, მნიშვნელოვანი და საქართველო, რომელსაც ცენტრალური მდებარეობა კავკასიაში, აუცილებელია, რომ ნატოს წევრი გახდეს. მაგრამ აქ საუბარი არა იმაზე, რომ გახდეს თუ არა, ამაზე როდის გახდეს. Ჩვენ გვინდა რომ ეს მოხდეს სწრაფად, ისინი ფიქრობენ რომ ჩვენ ამისთვის მოამზადოთ უფრო სოლიდურად. Თუ საკითხი დადებითად გადაწყდა, ნატოს სრულუფლებიან წევრობამდე მხოლოდ ერთი ნაბიჯი დარჩება. ასეთ შემთხვევაში საქართველოს დასავლეთის კოლექტიური თავდაცვის სისტემის ნაწილი გახდება. მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ ძალიან სწრაფად შევძლებთ მაპის გავლას, ძალიან სწრაფად შევძლებთ იმას რომ უახლოეს დროში მივიღოთ უკვე წევრობის მოწვევის სტატუსი, იმას კიდევ რაღაც გარკვეული დრო ჭირდება მოგეხსენებათ. იმ თელი მხნის გამოლობა ჩვენ ძალიან ყურადღებით უნდა თელმა ხალხმა, ეს არ არის ხელისუფლების საქმე, თელმა ქართველმა ხალხმა, იმიტომ რომ გამოკითხვით და ეს გამოკითხვის შედეგები ეხლა გამოჩნდება კიდევ პლებისციტზე, რომელიც ჩატარდება და დარწმუნებული ვარ რომ უბრალოდ ჩვენი მტრებისთვის გამოუგნებელი შედეგი დამთავრდება. Მაგრამ ისედაც იმ გამოკითხვებით, რომელიც იყო ოფიციალურად ჩატარებული, ძალიან მაღალი შემადგენლობით არის. კავკასიაში ნატოს გაფართოება რუსეთის გაცხადებულ ინტერესებს პირდაპირ ეწინააღმდეგება. საქართველოს ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანებით კავკასიის რეგიონი კრემლის კონტროლიდან გამოდის. ამიტომ მოსკოვი მის ხელთ არსებული ყველა საშუალების გამოყენებას ეცდება.
ყველაფერზე წავლენ იმისათვის, რომ საქართველოს დაიტოვონ თავიანთ ორბიტაში. Ჩვენ კი ეს არაფერს კარს არ გვიქადის, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა არის მრავალეთნიკური, მრავალკონფესიური, ჩვენ მხოლოდ დემოკრატიული სახელმწიფო შეიძლება ვიყოთ, რომ გადავრჩეთ. Მხოლოდ დემოკრატიული სახელმწიფო და რუსეთის ორბიტაში დარჩენა ნიშნავს, რომ ჩვენ ასევე დემოკრატიულები არ ვიქნებით და ვიქნებით ავტორიტარული რეჟიმი იქნება, რომელიც კრემლიდან იმართება და ეს იქნება და ეს. ეს არის რუსეთის მთელი მოდელი, თუმცა ჩვენ ისინი არაფერს არ გთავაზობენ და თანაცხოვრების პოლიტიკური, არავითარ არ გამოძლებს. არაფერი პოზიტიური არ არის. Ამიტომ პერსპექტივა ჩვენი ეროვნული ნოლია რუსეთთან დარჩენის დროს. Russia's goal is to prevent the three countries. Რუსეთის მიზანია ხელი შეუშალოს კავკასიის დაახლოებას დასავლეთთან. Moscovici ცდილობს ეს რეგიონი არამიმზიდველი გახადოს ნატოსთვის და ევროკავშირისთვის. Იგი ეცდება შექმნას იმის შთაბეჭდილება, რომ ამ ქვეყნებში დემოკრატია არ არსებობს. შეეცდება ტერიტორიული პრობლემების შექმნას, ჩამოაცილოს საქართველოს აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი. გაზარდოს კორუფცია მმართველობაში, რადგან კორუმპირებული ხელისუფლება რუსეთისთვის ადვილი სამართავი ხდება. ნატოში გასაწევრიანებლად საქართველომ მნიშვნელოვანი ნაბიჯი უნდა გადადგას. 2007 წლის ნოემბრამდე ალიანსში გაწევრიანების შანსები ჩვენს ქვეყანას საკმაოდ მაღალი ჰქონდა. თუმცა ნოემბრის მოვლენებმა საქართველოს საერთაშორისო პრესტიჟს ერთგვარი დარტყმა მიაყენა. ნებისმიერი შიდა დაპირისპირება, შიდა კონფლიქტი, მით უმეტეს ასეთ განსაკუთრებულ მომენტში, რა თქმა უნდა, თამაშობს ჩვენი მტრების, ჩვენი მტრების დისკუსია ახსნებს წყალს. შეიძლება ვიღაცა თქვას, რომ მე ეს არ მინდოდა და ასე მოხდა, მაგრამ ფაქტია, რომ აი ამ ყველაზე მნიშვნელოვან მომენტში ჩვენ მოახერხეთ შიგნით არეულობის მოწყობა და ფაქტობრივად გავახარეთ ჩვენი მტრები და რასთავია ჩვენი ქვეყნის პოზიციები შევარგეთ, ძალიან მნიშვნელოვანი. ბუნებრივია, რომ რაღაც კონდიციებმა დაიკლო, იმიტომ რომ დაინახეს, რომ ქვეყანაში შესაძლებელი აღმოჩნდა იმ განვითარების შეუქცევადი ხაზის თუნდაც დროები დამოხრუჭება გარკვეული მოვლენებით. დასავლეთის სტრუქტურებში საქართველოს გაწევრიანება მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული თუ რამდენად დემოკრატიულად ჩატარდება 5 იანვრის არჩევნები. ნატოს გენერალური მდივნის განცხადებითაც, ასევე სხვადასხვა დონეზე ჩატარებული კონსულტაციების შედეგადაც გამოიკვეთა, რომ ალიანსის ყველა წევრი ქვეყანა განსაკუთრებით დააკვირდება ამ არჩევნებს და შესაბამისად მის მერე იქნება მიღებული გადაწყვეტილება, რაც კიდევ ერთხელ აბსოლუტურად რეალისტურად ტოვებს შანსს, რომ ბუხარესტში ჩვენ მივიღოთ სამოქმედო გეგმა. თუმცა ეს ისევ დამოკიდებული არის იმაზე, თუ როგორ განვითარდება ბუხარესტამდე მოვლენები საქართველოში და საქართველოს როგორ სტაბილური ქვეყნის იმიჯი იქნება შენარჩუნებული. ყველას უნდა დავანახოთ, რომ ჩვენ ყველამ ერთად გამოვიტანეთ დასკვნები, გაკვეული ასე ვთქვათ, გაკვეთილი იყო ჩვენთვის ის, რაც აქამდე მოხდა და ჩვენი პოლიტიკური კულტურა ამაღლდა იმდენად, რომ ჩვენ უკვე გვაქვს უნარი და შესაძლებლობა ვაღიაროთ, ჯერერთი ჩავატაროთ უზადო არჩევნები და ყველა შემდგომ შეძლოთ ამ არჩევნების შედეგების მიღება და ამ შედეგების აღიარება. ეს იქნება მთავარი ინდიკატორი იმისა, რომ ჩვენ მართლაც აი რაღაცნაირად ცივილურები ხვდებით და უახლოვდებით რეალურად ევროპულ სტანდარტებს. საქართველოს სამართლიანი არჩევნების ჩატარებას უნდა შეეცადოს. ისეთი არჩევნების, რომელსაც დანარჩენი მსოფლიო დემოკრატიულად აღიარებს. რა თქმა უნდა, არჩევნების პროცესში შესაძლოა ტექნიკური ხარვეზები იყოს, ასეთი მაგალითები ამერიკაში ხდება, მაგრამ საერთო ჯამში არჩევნები დემოკრატიული უნდა იყოს. საუკუნის წინ 1921 წელს, როდესაც ქვეყნის მომავლის ბედი წყდებოდა, საქართველომ გამოცდა ვერ ჩააბარა. დასავლეთის გულგრილობის, რუსეთის აგრესიის, შიდა არეულობისა და ხალატის გამო დამოუკიდებლობა 70 წლით დაიკარგა. კრემლმა ჩვენს ქვეყანაში ბატონობა დროებით გაიხანგრძლივა. ერთი საუკუნის შემდეგ, 2008 წელს საქართველო კვლავ ერთგვარ გზაგასაყარზე აღმოჩნდა. როდესაც შენ დამოუკიდებელი ხდები, ეს ნიშნავს, რომ დამოუკიდებელი უნდა იცხოვრო, უნდა იბრძოლო გადარჩენისთვის. დამოუკიდებელი რო ხდები, ყველა გამოწვევა, ყველა საფრთხე უნდა გაანეიტრალო. უნდა მოერიო, საკუთარ თავს უნდა მოერიო. აი მაშინ ვიქნებით ნორმალური ქვეყანა და მაშინ ვიქნებით ისეთ ქვეყანა, რომელსაც პატივისცემა. და თუ ჩვენ გავაგრძელებთ ეს შინაური ქიშკი და გავაგრძელებთ იგივე, რაც ჩვენ მთელი ისტორიის მანძილზე ჰქონდა, მაშინ ჩვენ ადვილი ნადავლი გახდები ჩვენი მეზობლისთვის, რომელიც დარწმუნებულია, რომ ჩვენ აი საკუთარ თავს თვითონ მოვიკავებთ.